დღეს ჩვენ გავაკეთოთ უნდა unboxing-ი. აი ამ ძენ რამის მაღაზიაში ვიყიდეთ დღეს. დიახ. დამპლინგები და სხვა რაღაცები. დამპლინგი და ბათერი. ბათერი და კიდე ჩვენ გაკეთებული დამპლინგი. ხო, ერთი. მოკლედ დავიწყოთ ნორმო. აი რამდენი. მე გამოვიღო. აიღე ჰა. მოკლედ. აგერა მერია. მე ეგ მგონი დაფიქრებული. ეკა. ჯეირანი აბა და დავიწყოთ. ჯეირანი. მოვიგე, მოვიწყე. გადახუჭე თვალები რა. არა, შენ უნდა დახუჭო, გააღო და აა ხო, კაი. მე დამხუჭა თვალები. ერთი წუთი, კარგად გადავიღოთ, თამამ. შენი სახე ჯერ არ გააღო. კაი. იმედია, არ იქნებოდა დებილობა იქნება. გავხსნა? ჯერ არა, გამოიწი კამერაში. თვალები დახუჭე, შეიძლება არ დაგიჯეროს. თვალები დახუჭული მაქვს. დახუჭე. კაია? რა! სულთან! ო, ეგ მე ჩემი! სულთან! ეს მე მგონა ჩაფიქრებული. იხმალი, იმედია ბანძობა არ მაგივა ამაში ხედე რა ამბავი მინდა. მაღაზიაში ეწერა რომ ეს არის 1% რომ ამოგივიდეს გლედერი. 1%. კაი, მიდი. აი იმედია გახსენე, მე თვალი დახუჭე. და კამერაში კარგად გამოაჩინე. კარგად გამოაჩინე. დავხუჭე და თვალები. კამერაში არ ჩანს რომ იწამე. <gasps> რა არის? რა არის? რა არის? Oh my god! აი ჩემია ეს! აჩვენე, აჩვენე. რანაირად დღეს რა ხდება? აი იმას მოღვივი და გლიდერი რა ხდება? შენი არ ნახე, შენი არ ნახე. აი ჩემი არის ცისფერი sky blue. ჩემი არის წითელი ამნაირი. 1%-ია რომ ამოვიდეს შანსი, ერთი. ხო და მეგობრებო, აი როგორ და? კაი, არ ვიცი. იმხელა დასკოჩილი რო ძლივს გახდე. 1% აი ჩემია. უყურეთ ბათერი. კაი, ბათერი, მომე, მომე, მომე. აჩვენე. აი ეს მეგობრებო. აჩვენე კარგად კამერას. ბეთე, ნამდვილი ხარ. მოუჭირე. კაი, ჰა. ახლა მე ვარ. აი ცოტა გახსნა, იმიტომ შენია რომ ნახე დაბინძურებული, აგე გახსნილი იყო და დაბინძურებული. მაგარი ხარ. აი ძალიან კაი ბეთერი, ბათერი. ძალიან მაგარია ხახო, ბათერი. ამიტომ გირჩევთ ყველას რომ იყიდეთ ეს. ეს ღირდა 8 ლარი. ვაი არა. 7. 10 ლარი. კაი, ხო. მეგობრებო, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. და უყურე, ჩვენი გაკეთებული დამპლინგი. აი ეგ მე გავაკეთე პირადად და ამან რაც დამახატინა. მე დავხატე ამან. მადლობა მეგობრებო რომ გვიანბოქსინგეთ, ამიტომ ნახვამდის. Goodbye.